ახალციხეს დიდი ბრიტანეთის ელჩი სტუმრობდა. ჯასტინ მაკენზ სმიტმა შეხვედრები გამართა სტუდენტებთან, მოსახლეობასთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ელჩის ვიზიტი სამცხე-ჯავახეთში სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაიწყო, სადაც სტუდენტებსა და აკადემიურ პერსონალს ესაუბრა. მან აქცენტი სასწავლო საგანმანათლებლო პროგრამებზე გაამახვილა, რომელსაც საელჩო საქართველოს მოქალაქეებს თავაზობს. ჯასტინ მაკენზ სმიტმა უნივერსიტეტიდან ქალაქის ბიბლიოთეკასა და ცენტრალურ პარკში გადაინაცვლა, სადაც მოსახლეობას შეხვდა. ვიზიტ პროექტის 2019 წლის შემოდგომის დიდი ბრიტანეთის სეზონი საქართველოში ფარგლებში შედგა, რომელიც ორ ქვეყანას შორის მეგობრობას აღნიშნავს. დღეს ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჩვენ უნივერსიტეტში. ჩამოსული იყო ელჩი, ბრიტანეთის ელჩი. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ძალიან სასიამოვნო. გავაკეთეთ პრეზენტაცია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესახებ. პირადად მე დავუსვი კითხვა, ჩემი კითხვა იყო ის თუ რაღაცა საინტერესო ან სურპრაიზი ან შოკი რა იყო შენთვის საქართველოში. ეს შეხვედრა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ratom, imitom rom, es kavshirebi, საგანმანათლებლო კავშირები საქართველოს და დიდ ბრიტანეთს შორის მნიშვნელოვანი ორვე ქვეყნისთვის. საქართველოსა და დიდი ბრიტანეთისთვის. ორივე მხარემ გაიხსენა ის ხანგრძლივი ურთიერთობები, რაც 30 წლის განმავლობაში აკავშირებს უნივერსიტეტსა და ბრიტანეთის საელჩოს. გაიხსენეს ბატონი მაკენზის წინამორბედი ელჩები, მათი დიდი დახმარება უნივერსიტეტისადმი. ჩვენ დავადასტურეთ, როგორც ბრიტანეთის საელჩომ საქართველოში, ისე საქართველომ, ქართველმა მომავალმა თაობამ, ახალგაზრდებმა, სტუდენტებმა განსაკუთრებით გაუსვეს ხაზი, რომ მათ უნდათ ევროპული გზა განათლების, რომ მათი არჩევანი ეს არის ევროპა, რომ ჩვენი უნივერსიტეტი ცდილობს ევროპულ საგანმანათლებლო სივრცესთან ინტეგრირებას. ქალთა მიმართ სექსუალური შევიწროება და დისკრიმინაციული ძალადობა. თემაზე სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროკურორმა და სტუდენტებმა იმსჯელეს. კახალეკიშვილის შეხვედრის მონაწილეებს გენდერული ნიშნით დისკრიმინაციაზე, ოჯახში ძალადობასა და დაცვის საკანონმდებლო მექანიზმებზე ესაუბრა. საჯარო ლექცია სამეცნიერო ბიბლიოთეკაში გაიმართა. მას განათლების, ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა და იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებთან ერთად აკადემიური პერსონალიც ესწრებოდა. შეხვედრის ბოლოს მონაწილეებმა პროკურორს კითხვები დაუსვეს. 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრამდე საქართველოში ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის გლობალური კამპანია მიმდინარეობს. მასში საქართველოს პროკურატურაც მონაწილეობს, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული შეხვედრა გაიმართა. დღევანდელ აუდიტორიაში დამსწრეები იყვნენ როგორც სხვა ფაკულტეტის წარმომადგენლები, ასევე იურისტები და როგორც მე სამართალზე ვსწავლობ, მე ვიცნე რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, გავიგე ძალიან ბევრი რამ ახალ რეგულაციები კანონში და ფიქრობ მსგავსი შეხვედრები ძალიან კარგი არის სტუდენტების განვითარებისთვის. რაც უფრო მეტი იქნება ინფორმირებულობა და რაც უფრო მაღალი იქნება სტუდენტთა სამოქალაქო ცნობიერება, რასაკვირველია, მით უფრო დაცული ადამიანი, როდესაც მან იცის თავისი უფლებების შესახებ და მიმაჩნია რომ ამ ტიპის შეხვედრები ხელს უწყობს სტუდენტთა ინფორმირებულობის ამაღლებას, განვითარებას, მათი უფლებების ცოდნას. შევხვდით ახალციხის უნივერსიტეტის სტუდენტებს, სადაც გამახვილებული იქნა ყურადღება ქალთა უფლებების დარღვევაზე, სექსუალურ შევიწროებებზე და ქალთა მიმართ ძალადობრივ დანაშაულებებზე, ადევნებებზე, ოჯახში ძალადობებზე. სტუდენტები უნდა იყვნენ ინფორმირებული თუ რა უფლებები გააჩნიათ ქალბატონებს და რა შემთხვევაში ირღვევა ქალთა უფლებები და როგორ შეიძლება რომ დაცული იქნას ქალთა უფლებები მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. თანასწორობის კვირეულის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში დისკრიმინაციის და თანასწორობის საკითხებზე შეხვედრა ჩატარდა. კამპანიაში მე ვირჩევ თანასწორობას მონაწილე სხვადასხვა უწყებებმა, შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს, სახალხო დამცველის ოფისის და ევროპის საბჭოს წარმომადგენლებმა თავიანთი მანდატისა და საქმიანობის შესახებ ისაუბრეს. ყურადღება გაამახვილეს ქვეყანაში თანასწორობის მიმართულებით განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე.
ეს შეხვედრა მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ხშირად არ გვაქვს ჩვენს რეგიონში შესაძლებლობა რამდენიმე უწყების წარმომადგენელს მოусმინოთ ამ თემებზე. სახალხო დამცველის აპარატი აქტიურად არის ჩართული, რა თქმა უნდა, თანასწორობის დაცვის მიმართულებით აქტიურად მუშაობს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრების ორგანიზებას და ჩატარებას რეგიონში ხელი შევუწყოთ. თანასწორობის კვირაულის მიზანია თანასწორობის, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების შესახებ ცნობიერების ამაღლება. კვირაულის ფარგლებში შეხვედრები ტარდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. ჩვენთვის ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი არის სტუდენტები, შესაბამისად დღეს უნივერსიტეტში უმართავთ შეხვედრებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო უერთდება თანასწორობის კვირეულს. საინფორმაციო შეხვედრა გავმართეთ ახალციხის უნივერსიტეტის სტუდენტებთან, მივაწოდეთ ინფორმაცია საგამოძიებო პროცედურების შესახებ, ასევე სიძულით მოტივირებული დანაშაულის შესახებ, საკანონმდებლო რეგულაციების შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის პრიორიტეტულია სიძულის მოტივის გამოკვეთა დანაშაულებში და უფრო დაიხვეწა ამ კუთხით კანონმდებლობა, განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილებები. ღონისძიებას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და პროფესორ-მასწავლებლები ესწრებოდნენ. მომხსენებლებმა მონაწილეების კითხვებს უპასუხეს და თანასწორობასა და ტოლერანტობაზე მომზადებული ვიდეორგოლები აჩვენეს. შეხვედრის მიზანს თანასწორობისა და მრავალფეროვნების შესახებ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება და ტოლერანტობის განმტკიცება წარმოადგენდა. გარკვეულწილად ვფიქრობ, რომ იმდენად რამდენადაც ეს პრობლემა აქტუალურია მთლიან ქვეყანაში, არა მარტო სტუდენტებს, თვითონ საზოგადოებასაც მეტნაკლებად აქვს ამის შესახებ ინფორმაცია, მაგრამ აქ იყო უფრო დეტალური კითხვები, დეტალური საუბრები და ინფორმირება სტუდენტების და საზოგადოების და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი წამოწყება არის მსგავსი შეხვედრები. ბევრი ინფორმაცია ვიცოდი, ბევრი ინფორმაციაზე ახლა საუბრობენ, რომ მაგალითად რაღაც კანონებზე მიმდინარეობს რაღაც ცვლილებები და რაღაცა. მაინტერესებს და რა ვიცი, კარგი იქნება, რომ თუ ეს ყველაფერი განხორციელდება. საინტერესო ესეთი შეხვედრებისთვის ხშირად რო ტარდებოდეს, ესეც კარგია და მომწონს. უნდა იყოს ყველა სტუდენტი ჩართული, მე ესე ვფიქრობ. ევროპის საბჭო პარტნიორ უწყებებთან ერთად თანასწორობის კვირაულს საქართველოში პირველად ახორციელებს. კამპანია „მე ვირჩევ თანასწორობას“ 15 ნოემბერს დაიწყო და 22-ში დასრულდა. სტუდენტური ბარათების შექმნა, სახელმძღვანელოების გაციფრულება და ფაკულტეტის მიმანიშნებელი აბრების განთავსება. ამ ინიციატივებმა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელმძღვანელის და სტუდენტების შეხვედრისას გაიჟღერა. რექტორის საათი ამჯერად მეორე კორპუსში გაიმართა და მას სხვადასხვა ფაკულტეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მაკაბერიძემ იმ ძირითად საკითხებზე ისაუბრა, რაც სასწავლო პროცესსა და სტუდენტებს ეხება. შეხვედრაზე ახალგაზრდებმა ახალი ინიციატივების გარდა საგანმანათლებლო დაწესებულებაში არსებულ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება, როგორიცაა აუდიტორიებში სკამების დამატება, ლექციების გრაფიკის სტუდენტებზე მორგება და სასწავლო ლიტერატურის სიმცირე. რექტორის საათი უნივერსიტეტში თვეში ერთხელ იმართება. სტუდენტებთან ამ ფორმით ურთიერთობა მაკაბერიძემ არჩევისთანავე განერგა. რა თქმა უნდა არის უნივერსიტეტში ისეთი თემები, რომელიც გვაწუხებს. მაგალითად, რომ ქონოდა სტუდენტებს გარემო, რომელშიც გვექნებოდა შესაძლებლობა, რომ ყოფილიყავდით თავისუფლად, მოსასვენებელი, ასე ვთქვათ, მოსასვენებელი ადგილი წიგნებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად იქნება მოგვარებული და ასეთ საკითხებთან, რომელიც უშუალოდ სტუდენტურ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული. სტუდენტების და რექტორის ერთობლივი მუშაობით მიიღწევა, ჩემი აზრით, უნივერსიტეტის კეთილდღეობა და ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი. ამისათვის ვიკრიბებით ჩვენ და ჩვენს ხედვებს ავაცნობთ რექტორს. ძირითადად ვისაუბრეთ წინა გავლილ შეხვედრებზე და დანაპირებზე, რომლებიც შესრულდა და დღეს ახალი შეთავაზებები ჰქონდა და შესაბამისად ახალი დაპირებები. შეხვედრას როგორც წესი ვიწყებთ პატარა ანგარიშით და მე მივესალმები რექტორისა და სტუდენტებს შორის ასეთ ანგარიშვალდებულებით დამოკიდებულებას, სადაც წინა შეხვედრაზე გამოხატული პრობლემების გადაწყვეტის გზებს ვთავაზობთ, ან უკვე გადაწყვეტილ პრობლემებზე ვსაუბრობთ და ახალ საკითხებს ვისმენთ. საჯარო აუდიტის ინსტიტუტის შეთავაზება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს და თანამშრომლებს. საგანმანათლებლო დაწესებულება მათ შეღავათიან ფასებში სერტიფიცირებული პროგრამებისა და ტრენინგების გავლას თავაზობს. სტუდენტებმა შეთავაზება ახალციხეში უნივერსიტეტის მეორე კორპუსის საკონფერენციო დარბაზში გამართულ ღია კარის დღეზე მიიღეს. შეხვედრა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და აუდიტის სამსახურს შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში გაიმართა. მას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მსგავსი სახის შეხვედრა უკვე გაიმართა თელავში, გორსა და რუსთავში. შევთავაზოთ ის, რასაც ქვია ჩვენი მომსახურება. ჩვენი მომსახურება კიდევ ერთია, რომ გარკვეულწილად
გაიზარდოს მომავალი თაობა ძალიან წარმატებული იყოს, ამავე დროს დღეს საჯარო სექტორი იყოს პროფესიონალური და კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტებული და ახალგაზრდობა იყოს მაქსიმალურად ჩართული როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში, იყვნენ ძალიან მოტივირებული, სწავლისადმი ვინც არის ფაქტიურად დადებითად განწყობილი, შეუწყოთ ხელი მათ სწავლისთვის. შესაბამისად შეღავათ პირობებში და ყველანაირად განავითაროთ როგორც თბილისიც და დიდი ქალაქები, ასევე რეგიონები. ამ შეხვედრამ გამოიწვია დიდი ინტერესი, ამ შეხვედრას ჰქონდა ძალიან კონკრეტული საკითხები განვიხილეთ და ამ შეხვედრას კონკრეტული შედეგები ექნება არა მხოლოდ სტუდენტებს, არამედ საჯარო აუდიტის ინსტიტუტთან თანამშრომლობით ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ადმინისტრაციულ პერსონალს მივცეთ გადამზადების საშუალება. ეს კი უნივერსიტეტისთვის პრიორიტეტია. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რადგან როგორც მომავალში დამამთავრებელი ბაკალავრის სტუდენტი დაინტერესებული ვიქნები ამ სფეროთი და ვფიქრობ მნიშვნელოვანია და დღევანდელი ტრენინგი ასევე შეეხებოდა ჩვენს უნივერსიტეტსა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურშორის გაფორმებულ რეფერენდუმს, რაც გულისხმობს გარკვეულწილად უპირატესობას სტუდენტებისთვის. ახალციხეში ახალგაზრდა მხატვრის თამარ თამარაძის ნამუშევრების პერსონალური გამოფენა გაიხსნა. მისი ნახატები და ხელნაკეთი ნივთები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმში განთავსდა. სტუმრებს საშუალება აქვთ მოხატული ჭურჭელი, ბატიკა, პორტრეტები და ვიტრაჟული ნამუშევრები დაათვალიერონ. 15-მდე ნივთი ავტორის მიერ ბოლო 1 წელშია შექმნილი. თამარ თამარაძის პერსონალური გამოფენა უნივერსიტეტში მესამედ გაიმართა. ნამუშევრები მუზეუმში დეკემბრის ბოლომდე დარჩება. დღევანდელი დღე ჩემთვის მართლა მნიშვნელოვანი იყო. კარგია, როდესაც ჩვენს ქალაქში ხდება ბევრი გამოფენები. გამოფენებით ჩვენ ახალციხეში განებიულებულები ნამდვილად არ ვართ. ამიტომ ეს რომ ხშირად მოხდეს, უკეთესი იქნება. დაახლოებით 14 ნამუშევარია წარმოდგენილი, ასევე მაქვს ვიტრაჟები. მუშაობა არა მარტო ტილოზე, ზეთში, არამედ ვიტრაჟებსაც ვქნი და ბატიკაზეც ვქნი ნამუშევრებს. ის არის ჩვენი კურსდამთავრებული. არის აქაური გოგო, მის სისხლში, გენში, მის მთელ არსებაში ზის სამხრეთული, მესხური, ჯავახური გენეტიკა. მაღალი სულის მხატვარი არის ჩვენი გოგონა, ჩვენი თამარი. მარიამ ლეკიშვილი სამართლის ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტია. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2 წლის წინ ჩააბარა და 100%-იანი გრანტი მიიღო. მონაწილეობს კონფერენციებში, ღონისძიებებსა და სხვადასხვა აქტივობებში. პარალელურად ერთობა იმიტირებულ სასამართლო პროცესებში, რაც ეხმარება ლექციაზე მიღებული თეორიული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენოს. მარიამი აპირებს, რომ სწავლა მაგისტრატურასა და დოქტორანტურაში გააგრძელოს. ამისთვის ისევ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს აირჩევს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი არანაირად არ ჩამოუვარდება საქართველოს სხვა ნებისმიერ სახელმწიფო უნივერსიტეტს. ყველანაირი პრიორიტეტი და ყველანაირი, ასე ვთქვათ, ყველანაირი გარემოა შექმნილი იმისათვის, რომ მივიღოთ უმაღლესი განათლება და ვიყოთ კვალიფიცირებული სამომავლოდ. აღჭურვილია როგორც კვალიფიციური პერსონალი, ასე ვთქვათ, პერსონალი და აკადემიური წრით და ვფიქრობ, რომ ლექტორებიც და აქ მიღებული განათლებაც სამომავლოდ დამეხმარება წარმატების მიღწევაში. ავირჩიე იმიტომ, რომ კარგი რეკომენდაცია გამიწიეს უნივერსიტეტთან დაკავშირებით, ვიცი თუ როგორი აქტიური ცხოვრება ჰქონდათ ჩემს მეგობრებს ამ უნივერსიტეტში და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში მიღებული. დღითი დღე ჩემი სტუდენტობა არის საინტერესო, ინფორმაციულად დატვირთული და სიახლეებით აღსავსე, რაშიც რა თქმა უნდა დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენს უნივერსიტეტს. რადგან თითოეული დღე აქ არის ინფორმაციული დატვირთული, როგორც აღნიშნე. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აქტიური სტუდენტური ცხოვრებით ვიცხოვრო. ჩართული ვარ უნივერსიტეტის მიერ დაგეგმილ სხვადასხვა ღონისძიებებში. ამ ბოლო დროს იყო სტუდენტების საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია, მივიღე მონაწილეობა. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვის.
და ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუნდაც ის მომზადების პროცესი, როდესაც მუშაობ სამეცნიერო ნაშრომზე, რადგან უფრო მეც აღმოაჩენ და ის თეორიული მასალა, რომელიც თუნდაც ლექციების დროს გაქვს მიღებული, რეალურად წარმოაჩენ. ძალიან მიხარია, რადგან ჩვენს უნივერსიტეტში ხშირად ვატარებთ ხოლმე იმიტირებულ სასამართლო პროცესებს, რაც რეალურად მეხმარება იმაში, რომ ლექციებზე მიღებული თეორიული ცოდნა განვახორციელოთ პრაქტიკაში და ეს ყველაფერი უფრო ეფექტურია ჩემთვის, რადგან ჩამომაყალიბებს სამომავლოდ როგორც კვალიფიციურ იურისტს და ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ჩემთვის ერთ-ერთი წარმატებისკენ მიმავალი გზა იქნება. მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში ვართ, მაინც მაქსიმალურად ვართ ჩვენი უნივერსიტეტი ჩართულია ყველანაირ ქვეყნის მასშტაბით ღონისძიებებში. აი ამ კუთხით მინდა გამოვარჩიო, რომ ძალიან ხშირად ჩვენი უნივერსიტეტი მონაწილეობს სტუდენტთა შორის მთელი ქვეყნის მასშტაბით კონფერენციების, სამეცნიერო კონფერენციების შეჯიბრში და აქვე მინდა გავიხსენო მაგალითად გორის უნივერსიტეტში ჰქონდა შაშან კონფერენცია, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით უნივერსიტეტებიდან იყვნენ წარმოადგენელი სტუდენტები და ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ემოცია დამჩა აქედან და სწორედ აი ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ რეგიონის უნივერსიტეტია, მაინც პირველია ჩემი აზრით მთელ საქართველოში თავისი აქტივობებით, თავისი გარემოთი.